8 მარტი, ორშაბათი. 1618 წლის 8 მარტს იოჰან კეპლერმა აღმოაჩინა პლანეტათა მოძრაობის მესამე კანონი. 1819 წლის 8 მარტს დაარსდა საქართველოს გაზეთი. 1911 წლის 8 მარტს ქალთა საერთაშორისო დღე პირველად აღინიშნა. 1918 წლის 8 მარტს ესპანური გრიპის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა, რომელმაც მოგვიანებით პანდემია გამოიწვია. 1983 წლის 8 მარტს რონალდ რეიგანი ССР-ის ბოროტების იმპერიას უწოდებს. 2008 წლის 8 მარტს ناساს განცხადებით სატურნის მთვარე რეას რგოლები აღმოჩნდა.